მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ Liquid Dogma-ს, მე ვარ თამარი, მოგესალმებით კახეთიდან, დედოფლის წყაროდან და რეკლამები არ მეხერხება, ძალიან უცნაურია რეკლამები ჩემთვის, მაგრამ მინდა მაინც გავაკეთო ერთი ორი სიტყვა თქვა იმ სასტუმროსთან დაკავშირებით, სადაც ვიმყოფებით. ეს არის პატარა საოჯახო სასტუმრო, სავანა ასე ქვია და ძალიან სასიამოვნო ატმოსფეროა, შეგიძლიათ ყველანაირად უზრუნველყოფილი იყოთ, მოხვიდეთ, დაისვენოთ და გაერთოთ. დღევანდელი ვიდეო უკავშირდება ახალ აბონენტებს, ყველა დამწყებ ვლოგერს ვფიქრობ ახარებს, ეს არის ახალი აბონენტები და მათი ახალი გამოჩენა იწვევს, რა თქმა უნდა, ახალ ენერგიას, ახალ იმპულსს და ახალ სტიმულს. საერთაშორის მე შემიძლია გირჩიოთ ჩემი ფილმები, თუკი თქვენ შეგიძლიათ, თუკი საუბრობთ ინგლისურ ან გერმანულ ენას, Liquid Dogma-ზე ნახოთ ფილმები და ყველა ფილმი რაც დევს, ეს არის ჩემი მოკლემეტრაჟიანი ფილმები. საერთაშორის ეს არის ფილოსოფიური თვალსაზრისის ფილმები და შეგიძლიათ ნახოთ, ასევე განიხილოთ. არის პლეილისტი დოკუმენტური ფილმები, არის პლეილისტი მხატვრული ფილმები, პლეილისტი ექსპერიმენტული ფილმები და შეგიძლიათ ყველა ნახოთ. ასევე არსებობს გასეინება ოჯახთან ერთად, ეს არის ჩემი ოჯახი, სადაც თქვენ იხილავთ ჩემს შვილებს და ჩემს მეუღლეს. მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ რეჟისორი პროფესიით და მედია დიზაინერი, სამწუხაროდ უნდა გაცნობოთ, რომ სამი პატარა ბავშვის შემხედვარე ნაკლებად მრჩება იმისათვის, რომ პროფესიულად ვიმუშაო, ანუ პროფესიულად ვიძახი იმას, რომ მონტაჟზე დიდი დრო დაუთმო, გადაღებას დიდი დრო დაუთმო და ასე შემდეგ. ამიტომ ვცდილობ, რომ მაინც ჩემი პროფესიით მოყვარულის დონეზე მოგაწოდოთ თქვენ ის მოკლემეტრაჟიანი ფილმები, რასახითაც შემიძლია ამ ეტაპზე გადაღება. სხვა დროს, როდესაც მე მართლა მექნება ბევრი დრო, არ გეგონათ, რომ გაჩერებული ვარ, მე ვმუშაობ ერთ-ერთ სხვადასხვა ისტორიულ ფილმზე, რომელიც ეხება თამარს, ერთ-ერთი მამაოს კურთხევით. მადლობა იმ მამაოს, რომელმაც ეს კურთხევა მომცა, თხოვა, რომ გადამეღო თამარზე ფილმი და მე ამაზე დავიწყე მუშაობა, უკვე დიდი ხანი ამაზე ვმუშაობ. ძალიან კარგად გავეცანი მე თავად თამარის პიროვნებას და ვიმედოვნებ, რომ უფალი მომცემს იმის ძალას, რომ ამის დრო გამოვიღო, რომ გადავიღო ეს არაჩვეულებრივი ფილმი, რომელიც სცენარზეც ახლა ვმუშაობ. იმედია, ეს ყველაფერი თქვენ მოგეწონებათ და მივიღებ თქვენგან ფიდბექს, ანუ ხარდაჭერას იმისათვის, რომ ჩვენ ეს ფილმი მართლაც გადავიღოთ. ეს იქნება არაჩვეულებრივი ფილმი, თუკი ეს გამოვა და თუკი ამას ჩვენ მოახერხებთ, რომ გადავიღოთ. ჩვენ იმიტომ ვიძახი, რომ ყველა თქვენგანის სურვილი, თუკი თქვენი სურვილი გაჩდება, მე ეს ყველანაირად დამეხმარება, რადგან სიტყვას, ფიქრს, აზროვნებას აქვს ძალა და მე ამის მჯერა, ეს ზუსტად ვიცი, რომ ასე ხდება. და თუკი თქვენი სურვილი იქნება, მე ამას ნამდვილად შევძლებ, რომ გადავიღოთ ფილმი თამარზე. ახლა კი გემშვიდობებით, ველი თქვენს კომენტარებს, მომავალ შეხვედრამდე.